რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, რომელზეც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს მეორე მოსმენით განიხილავენ. პროექტის განხილვის დროს პარლამენტში უსაფრთხოების ყვითელი დონე იმოქმედებს, რაც ნიშნავს იმას, რომ პარლამენტში დაიშვებიან მხოლოდ მიწვეული პირები და აკრედიტებული მედია ჯგუფები, არა უმეტეს ორი ჯგუფი თითო მაუწყებლიდან. დეპუტატებმა დღეს დოკუმენტზე მუხლობრივად უნდა იმსჯელონ. პარლამენტიდან თეონა მანაგაძე შემოგვერთება პირდაპირ ეთერში. თეონა, მოვიდნენ თუ არა დეპუტატები და გაკეთდა თუ არა განცხადებები? ოპოზიცია დღევანდელ ხდომაზე კონკრეტული მოთხოვნით მოვიდა. დღეს ნაციონალური მოძრაობა აპირებს დღის წესრიგში დააყენოს საკითხი იმის თაობაზე, რომ კომიტეტის დღევანდელი ხდომა და მეორე მოსმენის რეჟიმი გადაიდოს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ დღეს უნდა ჩატარდეს ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული აქცია, ასევე შესაძლებელი არის მათ ინფორმაციით გაიმართოს კონტრაქცია და, როგორც ოპოზიციაში თქვეს, არსებობს საფრთხე დაპირისპირების, ვინაიდან მოსახლეობის ნაწილს აღიზიანებს სადაო კანონპროექტზე მსჯელობა და ამ პროცესის წარმართვა ქვეყანაში. შესაბამისად, ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ უმჯობესი იქნება, თუ კი დღეს კომიტეტის ხდომა გადაიდება და სწორედ ამ საკითხის დაყენებას ისინი აპირებენ კომიტეტის ხდომაზე. უშუალოდ კანონპროექტთან მიმართებაში ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ კანონპროექტი არის რუსული, როგორც თავად უწოდებენ ამ ცვლილებებს. ამბობენ იმასაც, რომ ამ კანონპროექტის პარლამენტთან გაწევა უნდა მოხდეს, ვინაიდან ის ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს საფრთხეს უქმნის. საპირისპირო სამტკიცებს მართველი გუნდი. ისინი ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში ოპოზიცია მოქმედებს საკუთარი პოლიტიკური ინტერესების შესაბამისად და, როგორც ქართულ ოცნებაში თქოს, ეს პოლიტიკური ინტერესი გულისხმობს იმას, რომ ქვეყანაში იყოს დაპირისპირება და ქაოსი და არეულობა. მართველი გუნდი ამბობს, რომ ოპოზიციის მოთხოვნა დღეს არ შესრულდება, გაიმართება როგორც მეორე მოსმენის რეჟიმი, ასევე ხვალ ჩატარდება პლენარული ხდომა და სწორედ ამ ფორმატში იქნება ცვლილებები განხილული და მიღებული. მართველი გუნდი აპირებს, რომ ისინი ამბობენ, რომ ისინი უკან არ დაიხევენ არც ერთ შემთხვევაში და პარლამენტი ამ ცვლილებებს მიიღებს სამივე მოსმენით. ქართულ ოცნებაში თქვეს ის, რომ ცვლილებებს მიიღებას აქვს ერთადერთი მოტივი და, როგორც ისინი ამბობენ და ამტკიცებენ, ამ ცვლილებებს მოტივი არის ის, რომ ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოება იყოს დაცული და ქვეყნის გარეთან საქართველოში შემოსული შავი ფული გაკონტროლებული. ჩვენ დავაყენებთ კომიტეტის გადადების საკითხს, იმიტომ რომ კომიტეტი კონტრაქციის პარალელურად, რომ სადაც იძულებით ხალხი ჩამოყავთ, ეს არის პირდაპირი პროვოკაციის მცდელობა ქართული ოცნების მხრიდან. თუ ისინი ამას არ დათანხმდებიან, სულ პასუხისგებლობას იღებენ საკუთარ თავზე, პირდაპირ ვამბობ. იმიტომ რომ კომიტეტის საკომიტეტო განხილვები ბუნებრივ გაღიზიანებას იწვევს საზოგადოებაში. ეს როდესაც არის მათი დაორგანიზებული რუსული მარში, სადაც ძალდატანებით მოყავთ ადამიანები და უმეტესწილად საჯარო სექტორის წარმომადგენლები, მნიშვნელოვანია, რომ კონფრონტაციის თავიდან აცილების მიზნით, რომ არ იყოს ასეთი ვნებათაღელვა, გადაიდოს დღევანდელი საკომიტეტო მოსმენა და აღნიშნულს, დავაყენებთ ჩვენ დღის წესრიგში კომიტეტის დაწყებისთანავე. თუმცა თუ არ გაითვალისწინეს ეს შეგონება მორიგჯერზე ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლებმა, რა თქმა უნდა, ჩვენ გამოვიყენებთ ყველა საპარლამენტო ბერკეტს. პასუხისგებლიანმა ადამიანმა ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ სამოქალაქო დაპირისპირების ის რისკები, რეალური რისკები და საფრთხეები, რომ ის წინაშეც ახლა ვდგავართ, თავიდან იქნეს აცილებული. მნიშვნელოვანია, რომ ეს კანონპროექტი გაიწვიონ, იმიტომ რომ თუ ამ კანონპროექტის გაწევა არ მოხდება და ხელების გადაგრეხვის პრინციპით უმრავლესობა გადაწყვეტს, რომ ეს კანონპროექტი მიიღოს, მაშინ ეს იქნება ევროინტეგრაციის შეჩერების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძალიან ძიმე საფუძველი. რა პროვოკაციებზე საუბრობენ? დღეს გვაქვს სახალხო შეკრება, სახალხო ზეიმი, შეიკრიბებიან ადამიანები და გამოხატავენ თავის დამოკიდებულებას თავის სამშობლოს მიმართ. სწორედ ეს ადამიანები თუ აშინებს ოპოზიციას და ამის გამო უნდათ კომიტეტის ხდომის გადადება კიდევ უკეთეს ილუსტრირებას აკეთებს მათი მოტივების. კომიტეტის ხდომა და არც ასესიო განხილვა არ გადაიდება. რა თქმა უნდა, მათ უკვე გაათვითნობიერეს, რომ ეს ბრძოლა წაგებული აქვს, ბრძოლა, რომლის მოტივიც იყო, რომ გამჭვირვალობას შეწინააღმდეგებოდნენ. რა თქმა უნდა, ვერ იქნებოდა სამართლიანი და ქართველი ხალხი ამას მხარს არ დაუჭერდა. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა რამდენიმე წუთში დაიწყება. კომიტეტი ჩანიშნული იყო ზუსტად 9 საათზე. უკვე კომიტეტზე დასწრების მიზნით პარლამენტში იმყოფება როგორც ოპოზიცია, ასევე მართველი გუნდი, არიან მედიის წარმომადგენლები. ცვლილებებს დღეს პარლამენტი განიხილავს მეორე მოსმენით. ეს პროცედურა გულისხმობს იმას, რომ დეპუტატებმა საკითხთან დაკავშირებით დეტალურად თითოეული პუნქტის შესაბამისად უნდა იმჯელონ და განიხილონ. დღეს თუ რა მიღწევა იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ცვლილებები განხორციელდეს, დღეს
იქნება სწორედ ამის შესაძლებლობა წინააღმდეგ შემთხვევაში. მესამე მოსმენა ძირითადად არის რედაქციული ხასიათი და მას უკვე ძირეული ცვლილებები ვეღარ შევა. რაც შეეხება კომიტეტის შემდეგ პლენარულ სტუმაზე საკითხის განხილვას, სხვა სასესიო კვირა გაიხსნება პოლიტიკური განცხადები, თუმცა დიდი ალბათობით დღის განმავლობაში იქნება ამ საკითხთან დაკავშირებითაც მსჯელობა. შესაბამისად პარლამენტი აპირებს, რომ ცვლილებები უკვე მეორე მოსმენის რეჟიმში მიიღოს. სხვა იმის გათვალისწინებით, რომ კანონპროექტს პარლამენტი დაჩქარებული წესით არ განიხილავს, სავარაუდოდ კანონპროექტის მესამე მოსმენის მიღება ამ კვირაში არ მოხდება. მადლობა თეონა. პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან ის იყო თეონა მანაგაძე, უდიდულ საკითხთა კომიტეტის თემა რამდენიმე წუთში დაიწყება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ.